მიმდინარე წელს განსაკუთრებით გამოვარჩევდი არჩევნების კუთხით უპრეცედენტო შესაძლო ზეწოლის ფაქტს ბიზნესზე, როდესაც 87 ფიზიკურ პირს და 5 იურიდიულ პირს მილიონამდე ლარი შეაწირინეს ქართული ოცნებისთვის, მსგავსი რამ არ მახსენდება არც ერთ წინასაარჩევნო პერიოდში რეგიონში. ასევე შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ ქართულ ოცნებასთან დაახლოებულმა პირებმა მიიღეს COVID პანდემიის პერიოდში სარგებელი, არ გაჩერებულა მხოლოდ მათი ბიზნესი, მათი სასტუმროები გადაკეთდა COVID სასტუმროებად და მათ მიიღეს სწორედ ასობით ათასი ლარი ანგარიშზე. ასევე ვნახეთ, რომ სწორედ ქართულ ოცნებასთან დაახლოებულმა პირებმა მიიღეს სახელმწიფო სუბსიდია აწარმოეს საქართველოს ფარგლებში და ვნახეთ წელს, რომ კომპანია, რომელიც აბასთუმანში ბიძინა იმანიშვილის დაგეგმილ პროექტებში არის აქტიურად ჩართული, სწორედ ის იგებს უკონკურენტოდ საკმაოდ დიდ მსხვილ მილიონიან ტენდერებს. ასევე მიმდინარე წელს ვნახეთ, რომ კორუფციისთვის ნასამართლები პირები საკმაოდ აქტიურად არიან ჩართულები სახელმწიფო შესყიდვებში და შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ზაზამელიქიძე, რომლის მიმართაც გაჩნდა კითხვები კორუფციის თვალსაზრისით და რომელიც შეიძლება ითქვას არსებობს ვარაუდი, რომ აგებინებდა ტენდერებს საკუთარ კომპანიებს, ქართულმა ოცნებამ საკრებულოში შეიყვანა დეპუტატად. ამიტომ არც თუ დადებითი კუთხით არც თუ გამორჩეული იყო ამ ხრივ მიმდინარე წელი. დადებითი კუთხით შემიძლია გამოვყო მხოლოდ ის ფაქტი, რომ მიმდინარე წელს ჩვენი პეტიციის საფუძველზე დაიწყო უკვე აქტიური მსჯელობა იმაზე, რომ შესაძლოა მოგვარდეს ქალაქში საქალაქო ტრანსპორტის პრობლემა. ზოგადად დაწყება იყო უპირველესი გამოწვევა და იმის შემდეგაც ვაქცინა გაჩნდა ქვეყანაში, მეორე გამოწვევა გახდა ის, რომ ხალხი დაითანხმონ ვაქცინაციაზე და ზოგადად ქვეყანა რაღაცა ნორმალური ცხოვრების რიცხვს დაუბრუნდეს. შესაბამისად ამის ფონზე უდიდესი გამოწვევა ალბათ ჩვენი ეკონომიკა. ძალიან დაკვირვებული ვარ და აი ზოგადად რო ვიფიქრო, ხო, რომ 20-30 შემთხვევაზე ქვეყანა ჩაიკეტა და დღეს ვარ სიტუაციაში, როდესაც ასობით შემთხვევა თუ არა ათასობით და რამდენიმე ათეული ადამიანი კვდება პანდემიისგან ყოველ დღე და თითქმის არანაირი შეზღუდვა არ არსებობს ქვეყანაში კლუბების გარდა, ხო? თუ ვილაპარაკებ თვითმართველობის არჩევნებზე, ეს კიდევ უკვე ცალკე თემაა, ეს წრეზე ვტყიალებ უკვე ძალიან დიდი ხანია, ძალიან ძალიან დიდი ხანია. არა ათეულობით წელია, რაც 90-იანების მერე ასე ვთქვათ, ქვეყანა დაგვერქვა და მოუკიდებელი და დავიწყეთ აბსოლუტურად ერთდაიგივე წრეზე ვტყიალებთ. ყველაზე გასაკვირი ის იყო და პირდაპირ გეტყვით არ მოსაწონე ცვლილებები ადგილობრივი მმართველობის კოდექსში, სადაც ძალიან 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 გაიზარდა ჭყალებში ჩინოვნიკთა რაოდენობა საკრებულოში. პრეფექტურების გაზრდაზე ვიფიქრებდი და არა კონკრეტული ადამიანების ხელფასებზე და ჩინოვნიკების რაოდენობის გაზრდაზე. ვიცით სად არის ხარვეზები და აი სავარაუდოდ გაზაფხულიდან დაინახავთ უკვე როგორ დავიწყებთ ამ ხარვეზებზე ნელ-ნელა მუშაობა. წელს ვამბობ, რომ იყო ნეგატიურიც და იყო ძალიან ბევრი პოზიტიურიც. ნეგატიური საერთო ფონზე გულისხმობს არის პანდემია, რომელმაც ძალიან ბევრი საქმიანობა თითქმის გადაიყვანა ონლაინ პლატფორმებზე, იმიტომ როცა ბენეფიციარებთან მუშაობ, აუცილებელია მასთან ერთი შემთხვევაში უშუალოდ შეხვედრა, ხო? ადამიანისთვის რაღაც კარგის გაკეთება კიდე ბოლოს საბოლოოდ გამოთქვარი თვალებში თუ არ ჩახედე, ისე ამ საქმეს ვერ გააკეთებ. მაგრამ პოზიტიური იყო ის, რომ ძალიან დატვირთული იყო ჩვენი პროექტები და სხვადასხვა მიმართულებით, ანუ ერთი რაღაცა მიმართულება არ ყოფილა იქ არის ტიპური უმცირესობების ახალგაზრდების დახმარება, ახლა ყოფილი პატიმრებზე დავიწყეთ უკვე მუშაობათ რეაბილიტაციის პროცესი, ნარჩენების მართვის კუთხით. ძალიან იშვიათია ორგანიზაცია, რომელსაც ამდენი მიმართულება ჰქონდეს და რადგანაც ქვეყანაში არის ეს გამოწვევები, რომელ თემაზე ჩვენ ვმუშაობთ, ბუნებრივია ჩვენ წაუწყვეთ ფეხი აი ამ გამოწვევებს.